მოგესალმებით, ეთერშია ინდოეთის ქრონიკები 9 საათზე, ახალი მის რამდენიმე დღე გაკეთდა. ინდოეთის სამეფოში ვითარება შეიცვალა მას შემდეგ, რაც ყველაზე ცნობილი ინდოეთის მეშვიდე სამეფოს მმართველი სარიდანი, ექვსი სამეფოს მმართველი ფარსანას დამორჩილებაში მეფედოდებას გადასახადებლად გარდაიცვალა. ეს სიახლე ყველაზე მოულოდნელი გამოდგა. სამეფო ოჯახი შოკირებულია, ხოლმე მისმა ვაჟმა ტარიელმა კი სულის არქონის მიუხედავად მამის თანამდებობა გადაიბარა. ახლა ჩვენს ეთერში ამინდის დროა. კუში გთხოვ გაგვაცანი მიმდინარე ამინდის პროგნოზი. მოგესალმებით, ეთერში ამინდის პროგნოზი კუში არნათან ერთად. ინდოეთში ჰაერის ტემპერატურა დღეს +7, ღამით კი -2 გრადუსზე მოსულოდნელი. არაბეთში ჰაერის ტემპერატურა დღეს +6, ღამით კი -3 გრადუსამდე დაიცემა. მუღაზე საათში ტემპერატურა დღეს +8, ღამით კი +6 გრადუსამდე შენარჩუნდება. ხატაიში ტემპერატურა დღეს +6, ღამით კი -8 გრადუსზე მოსულოდნელი. ქალაქში კი ტემპერატურა დღეს +8, ღამით კი -2 გრადუსია. გვაძლევთ, რომ ვიყურეთ ამინდის პროგნოზი დღეისთვის დასრულებულია. სხვა ზუსტად ამ დროს დაბრუნდებით. ჩვენ დავაბრუნეთ ინდოეთის სამეფო ბურჯს, რომელიც აღმოჩნდა რამდენიმე დღის განმავლობაში ძალიან ბევრი რამ მოხდა. რადგან საგულდაგულოდ მარადენ, თუმცა ჩვენი სხვადასხვა ინფორმაციამ გავინაჩინა ჯგუფმა მოახერხა ყველაფრის გასაჭირება. ამაზე საჩვენი რეპორტერი კუში ანარული საბლოს კუში შეხვდებით ეში. მოგესალმები, რანი ახალმე მიმყოფები ვშურათ სამეფო სასახლის წინ, სადაც მართლაც რომ არასახარბიელო მდგომარეობაა. გაგვაცანი მიმდინარე მოვლენები. რანი აქ რაც მოხდა, მართლაც რომ მოულოდნელია. როგორც ისა ჩერჩოში განაცხადების ასლის საქრო, ხვარაში სასზე ეგული ინდილით უნდა შემოსულიყო ქალაქში. თუმცა სამწუხარო რა მოხდა, იგი მოკული იპოვა საკუთარ კარაში. მისმა მხედველებმა კვლები დაინახეს და დაედინენ, თუმცა ვერას გახდნენ რას. მაგრამ საბედიროდ სამწუხარო მისი ვინაობა ცნობილი გახდა და იგი ყველაფრის მოულოდნელად ტარიელი აღმოჩნდა. და მეფე რა მოიგო მოკვლების გაგების შემდეგ? მეფეც როგორც თვალო ჩვენგან შოკირებული და განემსხებულია. მან ტარიელი და დანესთან დარეჯანის მიჯნურობის ამბავი შეიტყო, რაც უარყვეს და მათი დასჩაბძენა თავისი დის დავარის ჩათვლით. დავარის ხატო? ამ ამბავში ის დანეშვილი და მისი შეპყრობა ბრძანა. მაგრამ მანამდე დავარმა ნესტანის საჭირების თემა და მონემ სადღაც წააყვანინა ისე, რომ მისი ასავალი და სავალი ვერავის შეიტყო. თვითონ კი თავი მოეკლა, ხოლო ტარიელი კი მის მოსაძებად გაიპარა, რამაც კიდევ უფრო დაძაბა სიტუაცია. ქვანაკუში ეს იყო კუში ანალი პირდაპირ ჯგუფის სამეფო სასახლის ჯგუფის მაგრების სიახლეები. ინდოეთის ქრონიკები ამ დროისთვის სასრულდება. და თუ როგორ განვითარდება მოვლენები, ამაზე საათ შემდეგ გამოცხადებაში ვირჩავენ. დღეს ყველა სიახლეს შეგიძლიათ ნახოთ ინდონეზიის წერტილის ჯგუფზე. ქვანაკუში.